მე ვერ გამცდება ვერავინ კონტაქტს ვიძლევი ტოკივით, მე რომ დავარტყამ ის კაცი ასეთი ირხვევა თოკივით. ხერხულია. მივესალმები ჩვენს მსმენელსა და ხელს უქნევ მაყურებლებს. მეგობრებო, ეთერშია ჩვენი 56 გადაცემა. დღეს გვექნება ძალიან სპორტული გადაცემა, მეგობრებო. ამაში ჩვენ გვეხმარება ლიდერ სპორტი. ჩვენი გენერალური სპონსორი. ჩვენი მიცერალური წყალი, ჩვენი გლიცერალური წყალი. და ასეთი ამბები დღეს იქნება სპორტული ჩელენჯები, კონკრეტულად რომელიც გამომდინარეობს რაგბის სახეობიდან, შევეჯიბრებით რაგბში და ნახოთ რა იქნება. ჯანსაღი ცხოვრება, მეგობრებო, მოგიწოდებთ ჯანსაღი ცხოვრებისკენ, ჯანსაღი ცხოვრების ადათ წესებისკენ. ჯანსაღი ცხოვრებისკენ მოუწოდებ ხალხს და უყურე ორი ზომით პატარა ბუცი მაცვია. ის კარგია, საერთოდ კარგი უდარი გექნება, კარგი დარტყმა გექნება უკაცრავად ამ სიტყვებზე. და მეგობრებო, ბავშვებო, ამხანაგებო, ვისწავლოთ ყველამ ყველაფერი კარგად, ყველამ ყველაფერი ჩამოყალიბებულად, ვიაროთ სპორტზე და მივესალმებით ჩვენ ერთმანეთს დღეს არ შევეჯიბრებით. ჩვენ ერთმანეთს შევეჯიბრებით სიყვარულით. მე რა მჭირს ვინმეზე შესაჯიბრებელი, მე ვეჯიბრები, მარტო სიყვარულს შევეჯიბროთ, მოდი. მოდი, მე უფრო მაგრად მიყვარს. რა? შენ რო გიყვარს ეს არ არის არაფერი, მე მიყვარს მაგრად. ეს არის ღამის სარდაფის რიგით 46 გადაცემა. ჩაიცვი. ვიცმე. всё? არ მინდა უბრალოდ თვალი მოვჭრა მაყურებელს, ასე თავი ქვევით დავხარო. და მეგობრებო, სიახლე მაქვს, თმას ვიზრდი. უკვე შეამჩნევდეთ ალბათ. უკვე ორი გადაცემა გადაუპარსველი თავით ვარ. თავი მაქვს გადუპარსავი, როგორც გაზონი მინდორში. ასე. არა პრობლემა. პატარა ტრავმა მაქვს მე თავზე მიღებული და ეს დამჭირდება რომ გავიკეთო. დღეს ჩვენ არ დავანგრევთ ერთმანეთს, დღეს ჩვენ დავანგრევთ მითებს და ყველას ვანახებთ რეალობას თუ როგორია, როგორი რთულია. დღეს გვექნება კაპიტნის ვარჯიში. და მეგობრებო, ახლა გავალთ მოედანზე და ცოტას მოვთელავთ. ნუ ბალახი ყოფილა ამოსული და გადასათელიაო, მე ბიჭები უნდა შემოვიდნენ, უნდა ითამაშო. მოდი ცოტა სანამ იგი მაშინ გავათვითცნობიეროთ ხალხი რა ხდება ახანი რაგბში. წესები ავხსნა ჯერ რაგბის სანამ გადავიდოდეთ ესე იგი, რაგბს თამაშობს 20 კაცი. კი, 20-ვე მსმენელი. ნუ პრინციპში სულ ეს არის. ლაშა ცოტა მოღლილი არის, მეგობრებო, გავა ახლა მოედანზე და უფრო გერისნება რაღაც ხა მერცხალებით გაფრთხილდება, ენერგიას მოიკრიბავს და მერე ვინც ხას დაეჯახება. არ ვარგა ის კაცი მე ვისაც ვეჯახები. არაფრად არ ვარგა. ის კაცი მერე ხარჩოა რა იგივე. ფარშია, ფარში. ფარშია. და მეგობრებო, როგორც ხედავთ, სვაბოდაზე ვარ. და მეგობრებო, სულ დამავიწყდა, როგორც ხედავთ, სასამართლომ კარგად ჩაიარა, არ დაგვაშენენ არაფერი. რომელიც წინა ეპიზოდისგან მოქონდა ჩანიშნული, არ დაგვაშენეს ციხე თავ. ოღონდ მეორეჯერ რო არ დახოცოთ ნადირფრინველები. არა, მეთქი პრობლემა. პრობლემაო, ჩვენ ვუთხარით. ვნახოთ, ვის რა შეუძლია, ვის როგორ შეუძლია, ვინ რისი გამკეთებელია. და მაქნისი. და ვინ როგორი კაცია. და მეგობრებო, ახლა ჩვენ გავაკეთებთ გახმაურებას. თქვენს ეთერშია დაპირებული რაგბის ჩელენჯი, ჩვენ ძალიან დიდი ხანი გვქონდა ამის შემოთავაზებები და წლები გვინდოდა. წლები გვინდოდა. ისედაც ამბობდნენ ჩვენზე რაგბისტები ხართო, კი მაინც და მერე წყლები კი მაინც რაგბი გეგეკეთებიაო რამე და კი მოვედით. რაგბია ჩემი ცხოვრება. ოცნება გარემარბობა, მიყვარს მესამე ტაიმი და ლუთში თავის ჩადობა. არაა პრობლემა. პირველი ჩელენჯი მეგობრებო კარში დარტყმა. მზად ხარ? Challenge accepted. მზად ვარ ყველაფერისთვის. მე ვარტყამ პირველი? არა. ჯერანზე? ხო, გვექნება სამ-სამი დარტყმა და ვინც გაიმარჯვებს, ის არაფერი, ვინც წააგებს ჩელენჯი. ვინც გაიმარჯვებს არაფერი, ვინც წააგებს ყველაფერი. ყველაფერი. ჯერანი. მე ვიწყებ. შენ იწყებ, ხო. მე დაწყება სულ არ მინდოდა. 1 2 3. დაცვლა კიდევ არ იცის, ის რაგბისტია. აუ, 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 ბოზი. აი ძმა. ეს პირდაპირ ჩათვალე ერთად მივადე ძმა. 1 2 და გვერდით. არა, პრობლემა. მეტანი პავაროტი მიმეც. მე ახლა არ არსებულს დავარტყამ. ესაა ძმა. აქედან გამოვიქცევი და ასე დავარტყამ მაინც მარჯვენათი, კაროჩე. გაიცი? აქედან რომ ვთხარო, ა პირდაპირ ასე მოჭრილი. კაიფი არაა? No! God, please, no! No! რა შუაში იხია? რა შუაშია ვაბშე რა? მიდი, მიდი. უღურე, უღურე. მოულა, მოულა. მე ერთი დამუღავება მინდოდა. ერთით ნოლს ვიგებთ, მე შენ დაარტყე ხე პირველ. ეს გაგითამამდები აგერ და შანსს მოგცემ. არა, ქუშლით კი არა. შანსი არ არისო რო თქვი ისე უნდა დავარტყა. რა შანსი არაა, ძმა. იმენა 2-0. ო, ეს უბრალოდ რა ვიცი. არ სამაგერო, ჩვენი შემდეგი ჩელენჯი, რომელიც იქნება აუტი, დაგვეხმარება ვილიამი. ჩქიმ მხარეზე ივარ? არა პრობლემა. Let's go. დავაი, დავაი, დავაი. აშო, ჩქიმ მხარეს გოუდე. 1 2 3. იმენა ძლევს მაო. 1-0 რა. ერე პროსტო როგორ ინგლისურად არ დავუდგეთ იქეთ აძლევს. მაიცა? 1 2 3. ვერავინ ვერ დაიჭირა. 1 2 3. ო, საღო. მხარეს აგიგდობი. 1-1-ია წინა. დაგვრჩა რამდენიც? 1 ხო? წინ, წინ. 1 2 3. ვერ დაიჭირა. კიდე 1-1. საღო. ერთი კიდე. ორამდე ვინც მოიგებს? 1. რაისა მაგრამ მე ისე არ ვიდექი ძმა. შენ რო გამოდი ერთ თამაში გაიწი. 1 2 3. დავარდა, არ ითვლება. ერთს და დავარდნა არ ითვლება. დავარდნა არ ითვლება. ურე? რას კიდევ კარგი კაცს გადავახურეთ მე. 1 2 3. დაიჭირა ისე. მომიგო. მოდი აქ. თქვი რაც მოხდა. მომიგო. ასე დადექი ბიჭო სტარტ. 3 2 1. გამასწარი. იქამდე მე გაგასწრებდი, იმიტომ იყო შენ რო არ გინდოდა. 1-0 ჯიმა. 3 2 1. ერთად გადმოვიდით. მე შანსი მივეცი, თვითონ შანსებს არ იძლევა. გამოჩნდა ვინ არის მსოფლიოში ყველაზე ძლიერი. ბოლომდე გაგასწრებ. მოდი. მეზარება. დროა ჩაბარდეს წაგებული. ეს ხარ შენ. მოემზადე. არაფერი არ გეზარება. მოემზადე ჯიმ. მოემზადები. ვაიშე თმა გასვენილო. მოგესალმები. ვაიშე კბილდასვენილო მაშინ. ე უფ. რამდენი კბილის მემაკლია, იმდენი გაკლია შენ და ვითომ მაგით რა. მე ნაკლები მაკლია. მოგაკლდება ახლა კიდე, არ მინდა შესავალი. დადექი და დაიწყე ჩაბარება. 1 2 3. არის პირველი ჩაფლავდი. 3. წავიდა. უკან დამივარ. 2-0 საღოზე. ცოტა დაგაკლა ძმა. ფული შემართებით. დავაი. არ მომიკლა კაცი საღო. მანაღე პირი ხო გაქვს ყველა კბილი. კი, რაც ჩალაგებული. რაც მაგდა მაშინ ის მაგდა. საღო, საღო. შეგძლებია, ჩააბარე. 3-დან 1 გაუძვერი ხო? ითვლება ეს ხო? რა ვიცი. თუ ჩამithვლით. აი, ყველამ კი ვიცით რომ ვიდეოს პონტში გაგიშვა სემი, მაგრამ არაფერი არ გამიშვა რა. ითვლებოდეს. დავაი. შემდეგი. სამაგალო ჩვენი გადაცემა გაგრძელებას მოვახმართ და ჩვენი სპონსორი არის ლიდერ სპორტი და ახლა გვექნება რეაქციის ჩელენჯი. მაგრამ თავები არ მივარტყათ ერთმანეთს. ისე ქენი შენ გვიან მოbrunდი ცოტა. მომიზადე ტასზე. მე მათ დრავე შენ. კარგია. ცოტა კაიტაში და უკარი. 2 1 2. რა აუცილებელია მოbrunდე. ორი აი ეგერ ჩანს ჯიმარ ლანძე ყველაფერი. 1 2. ეს ჩემია. 2-1. 1 2. კაი, 3-1. ბოლო კვესტი. 1 2. მაგი მესმინდოდა, მაგრამ არ გაკადრე შენ და შენ თვითონ იკადრე. არა პრობლემა, სისხარტეში მჯობნი რა. ასე უნდა გამოგეტანა. სისხარტეში მჯობნი, სისწრაფეში მჯობნი, წინაღობოთ დიდ მანძილზე. კიდევ რაში წააგე სისწრაფეში. სისწრაფეში წავაგე, და მოკლე მანძილზე და მიდექი. იცოდი შორზე გაგასწრებდი. რა მნიშვნელობა აქვს? როგორ არა აქვს? აბა რატო არ დამიდექი შორ? კაი, მოდი შორ მანძილზე დაგიდგები და წაგებულს აჟოპავს სემი. დავაი. დავაი. წაგებულს ჟოპავს სემი. 3 2 ასე მივია. მე შორზე მოვიგებდი მე ვიცო. სულ ჩამიბარებია ჯიმა და სულ ჩავაბარე. გაგრძელებას მივახმართ და ვინც ახლა გადმოართო, ძალიან კაი დროს გადმოართო, ძალიან ლამაზ დროს გადმოართო, აგერ ნახავთ თვითონ ყველაფერს. დავაი სემი უდრები. მუდარი ხარ, დავაი. ბიჭო არ მიაყარო. ოუ! ეს რა პონტია მე? გაწევა არ შეიძლება ძმა. აუ, ჩვენიერი არაუდარი დარტყმები მიდის, რა გინდა? ერთი არ ამაცილა. ჯანმრთელობაო, რაგბიო ხო? ესა ხო ჯანმრთელობა? რა ჯანმრთელობა, რა ფეხი, ეს ფეხი რა. რაც ყველაფერი ჯანსაღ სიცოცხლეზე და ცხოვრების წესზე თქვი. დაივიწყეთ მეგობრებო. დაივიწყეთ. მაგი არა ჯანმრთელობა. ღვინო დალიეთ. ღვინო დალიეთ. წვადი შეჭი, ნეკნი შეჭი, სუფრას მიუჯექი, კივა დააყორი. რამე ცხიმიანი ჭამე. სალათები და ეგენი არ გინდათ მეგობრებო. ეს არის სპორტსმენები და სპორტსმენები კი იციან. და სპორტი ჯანმრთელობა რო არაა, კი ხედავ. კი ხედავ. დავანგრიეთ გამწვრთნელი მოპტეხეთ ხერფეხი. დაუნგრიეთ სამწვრთნელო კარიერა ფაქტიურად რა. დანგრეული ვარ. და ჩვენც მივდივართ ახლა აგანი რა გავაკეთეთ, აბა მწვრთნელი აგანი არ მყავს და მე ჩემთვის იქ არ დავრბოდი. არ შემიძლია ასე. წავედით. წავედით. ცუდად ვარ. ეს იყო მეგობრებო, ჩვენი თავის ზარდაფის 46 ეპიზოდი სპორტული აქტივობის. რა თქმა უნდა, ყველას გირჩევთ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი მოსწიოთ, მიაწვეთ და გაყვეთ. პაპიროსი არ დაიკავოთ და გისურვებთ ყველაფერს კარგს. გამოიწერეთ ჩვენი არხი და საბსკრაიბზეთ ზარის ღილაკიც სრული კომპლექტით. ხოლო ღამის სარდაფი საიდან, როდის და რანაირად შემოგიერთდება ჩემდეგ გადაცემაში, ეს უკვე კაციშვილმა არ იცის.